Samo hrdo odkrici nam da ki kalako surgati s municipaliteti Sakrebulos etikisa da sa proceduro sakitka komisi stavš domare Irine Sađaja opozicionema deputatema ta nam dobo bida velga da akenes. Kven kvelani dres iziare ti mukaras da kak tana onda cilebi mukaris romeris kabadema izina ozda šutek ebers čem si nam da zarosa. Anu, kheli sukleba, dres kabadoni Irine zarbu adges kheli sukleba, kheli sukleba, იზიარებს აი ამ მის ყველა სიტყვას. თქვენ დღეს აი ამ თქვენი ქმედები, რომ ქაბატონი ირინა დატოვე თანამდებობაზე, როდესაც მან განახორციელა მუქარა ჩემს წინააღმდეგ სიტყვებით, მე შენ გკვირდები, ფეხქვეშ გაგიგდე. და ეს მოხდა მის სამუშაო კაბინეტში, სამუშაო საათებში. ქაბატონი ირინა არის ხელისუფლება, თქვენ ყველანი იზიარებთ აი ამ მუქარას. და ეს პირდაპირ აღიქმება. დეპუტატი ნათია შარაშარიძე ირინა საჭაიას სიტყვერ შორაწყობაში სდებს ფრალს და ეს საქმე მოკლევის დონეზე შინაგასაქმეთა სამინისტროს გურის სამხარეო მთავარი სამმართველო ოზურგეთის რაიონულ პოლიციაში მიმდინარეობს. წევრებმა დანარჩენო უმრავლესობამ ჩემი გადაყენების საკითხი არ დააყენებინა, თქვენი არ მეყო რომ გადავეყენებინა, მაგრამ ერთი რამეა რომ რა უნდა მოთხს არ ვიცი, საერთოდ რა უნდა და საერთოდ მე თუ მკითხავ რა უნდა საკრებულოში და საერთოდ მირჩენია რომ წევრებმა დაგეს ღირსები რა.